პირველ რიგში მინდა ჩემი და ბიზნეს ინსაიდერის სახელით იმედის თითოეულ ჟურნალისტს, რომელსაც პროფესიული საქმიანობის საქმიანობაში სერიოზულად ეშლება ხელი, ძალიან მსუბუქად რო თქვა, მინდა ჩემი სოლიდარობა, ჩემი გუნდის სოლიდარობა გამოვხატო და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, სრულიად მიუღებელია ეს პროცესები, რომელსაც ჩვენ ვხედავთ თავისუფალი მედიის წინააღმდეგ, ჟურნალისტების წინააღმდეგ, რომელიც მათ პროფესიულ საქმიანობას ასრულებენ და მithumetes ევროკავშირის და ბჭყალებს სამართლიანობის სახელით ასეთი უსამართლო მოპყრობა არის კატეგორიულად მიუღებელი, რომელსაც ჩვენც გძნობთ და ჩვენც გმობთ და ბუნებრივია ყოველ ჯერზე ჩვენ ვართ სოლიდარულები და ყველა იმ ჟურნალისტის გვერდზე ვართ, ვინც ასეთი უდიერი მოპყრობის მსხვერპლი ხდება ხოლმე და ჩვენ არაერთი ასეთი ფაქტი ვნახეთ, რაც ძალიან სამწუხაროა კიდევ ერთხელ და იმედია, რომ შესაბამისი რეაგირება იქნება, ასე უნდა შეუერთდე ამ კუთხით ტელეკომპანია იმედის განცხადებას. გადავიდეთ ჩვენს თავარ თემებზე, თუმცა გამოკვეთილად თავარ თემისგან განსხვავებით დავიწყოთ კვლავ დაპირებული ევრო 24-ით. ჩვენ გვინდა რომ უკეთესად გაგაცნოთ ქართველი ფეხბურთელები მათი სატრანსფერო ღირებულებიდან და პოზიციებიდან გამომდინარე. დღეს ზურიკო დავითაშვილის შესახებ ვისაუბრებ, ზურიკო დავითაშვილი, რომელიც არის ფრანგული ბორდოს წევრი და ფრანგული ბორდოს ყველაზე ძვირადღირებული ფეხბურთელი, ყოველთვის საამაყო რომ ქართველი ფეხბურთელი ევროპულ გუნდში არის ყველაზე ძვირადღირებული და ნამდვილად ზურიკოს ფასი არის 2.5 მილიონი ევრო. ამ მაჩვენებლით ლიგა 2-ში 10-ულშია ზურიკო დავითაშვილი, თუმცა აბსოლუტურად დარწმუნებული ვართ, რომ ევროპის ჩემპიონატის შემდგომ ზურიკო დავითაშვილის ღირებულება იქნება ლიგა 2-ის ყველაზე მაღალი ფასი, შეიძლება ასე ითქვას, ვეცნობოდით ამ კუთხით სხვადასხვა ტიპის ანალიტიკურ საიტებს და სწორედ ეს პროგნოზი კეთდება ზურიკო დავითაშვილთან მიმართებაში. გადავიდეთ ეკონომიკურ ნაწილზე. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა სულ რამოდენიმე დღის წინ 16-ში გამოაქვეყნა, 16 აპრილს გამოაქვეყნა ეკონომიკური ზრდის შეფასება, სადაც საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 5.7%-ზე განისაზღვრა, რაც ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებელია რეგიონის მაჩვენებელს მნიშვნელოვნად აღემატება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნების, ასევე კანდიდატი ქვეყნების შემთხვევაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელია, ცალკეულ შემთხვევაში 2-ჯერ და 2.5-ჯერ მაღალია ამ ქვეყნების მაჩვენებლებზე. მანამდე ამ ყველაფერს წინ უძღოდა მსოფლიო ბანკის მიერ გამოქვეყნებული პროგნოზი, მანამდე კიდევ ADB-ის მიერ გამოქვეყნებული პროგნოზი და ყველა შემთხვევაში საქართველოს აქვს 5%-ზე მაღალი ეკონომიკური ზრდა. ჩვენ ამ საკითხებთან დაკავშირებით დეტალურად ოშაბაც ვისაუბრებთ ბიზნეს ეთერში, თუ ბიზნეს საიდერის ეთერში, თუმცა მანამდე აღნიშნა, რომ ახლა სწორედ სოფლიო ბანკის და საერთაშორისო სავალუტო ფონდის ყოველწლიური შეხვედრა მიმდინარეობს, სადაც მონაწილეობენ ფინანსთა მინისტრი, საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი და დარწმუნებული ვარ, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შემდგომი ურთიერთობა გაგრძელდება ისეთივე წარმატებით, როგორც ბოლო პერიოდში ჰქონდა ადგილი, როგორც იყო ასევე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის შეფასება. რაც შეეხება ჩვენს კიდევ ერთ თავარ თემას, დღეს გამოკვეთილად ჩვენ ვსაუბრობთ საქართველოს კონკურენციის პოლიტიკაზე, მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე. თუ შეიძლება პირველი სლაიდი ამ კუთხით ჩვენ მიმოვიხილეთ საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის სააგენტოს საქმიანობა, პირველი სლაიდი თუ შეიძლება, სადაც ჩვენ ვხედავთ მათი გარკვეული ტიპის გადაწყვეტილებების მიღების ნაწილს. სლაიდი მნიშვნელოვანი იქნება, რომ სლაიდზე ეს ყველაფერი ნახოთ. ჩვენ ამ შემთხვევაში აქ ჩვენ ვხედავთ მთლიანობაში კონკურენციის სააგენტოს მიერ 2023 წელს განხორციელებულ საქმიანობას. ერთი რაც მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით 2013 წლის შემდგომ საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით პოლიტიკა არის გაძლიერებული. 2013 წლის შემდგომ შეიძლება ითქვას, რომ მონოპოლიებთან დაკავშირებით უამრავი სხვადასხვა ტიპის ქმედ ნაბიჯები განახორციელა საქართველოს. ჩვენ გვახსოვს და ამ ნაწილსაც მიმოვხილავ, ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როდესაც საქართველოში 3-4 კომპანიის შემთხვევაში ხდებოდა მხოლოდ გადაწყვეტლების მიღება და ფასზე ზემოქმედება, თუმცა კონკურენციის პოლიტიკის გაძლიერების შემდგომ საქართველოში თანდათანობით გაჩნდა კიდევ უფრო მეტი კომპანია, რომლებიც ამა თუ იმ სექტორში თავისუფლად საქმიანობს, ბაზარზე შემოსვლა და გასვლა არის თავისუფალი, თუმცა ბუნებრივ ამას მუდმივად ჭირდება სახელმწიფოს რეგულირება. ერთი მარტივი ციფრი შემიძლია ვთქვა, რომ თუ ვთქვათ 2012 წელს საქართველოში მცირე საშუალო ბიზნესის წილი შეადგენა მხოლოდ 20% მთლიანად ეკონომიკურ ნაწილში, დღეს მცირე საშუალო ბიზნესის წილი 50-60% ფარგლებშია, რაც ევროკავშირის სტანდარტ არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, როდესაც მცირე საშუალო ბიზნესი არის დიდწილად წარმოდგენილი კლიენტთა პროდუქტის შექმნის პროცესში, ისევე როგორც ბრუნვის პროცესში. ეს ნიშნავს იმას, რომ ფასებზე ზემოქმედების უფრო და უფრო ნაკლები ბერკეტი აქვთ მსხვილ
კომპანიებს ასევე მინდა აღვნიშნო რომ მოხარებთა უფლებების დაცვის მიმართულებით არის განსაკუთრებით გააქტიურებული პოლიტიკა ბოლო პერიოდის განმავლობაში კვლავ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების შემდგომ კიდე უფრო მეტად გაძლიერდა ამ კუთხით ვითარება განსაკუთრებით საკანონმდებლო ჰარმონიზაციის მიმართულებით შეიძლება შემდგომი სლაიდი სა ჩვენ ნახავთ კონკრეტულად მოხარებთა უფლებებთან დაკავშირებულ საკითხებს თუ ჩვენ შევხედავთ სექტორის შემთხვევაში მიღებულ გადაწყვეტილებებს მოხარებელთა სასარგებლოდ შეიძლება ასე თქვას ანაზღაურდა 9 მილიონ ლარამდე თანხა ამ პერიოდის განმავლობაში რაც ყველაზე უფრო მეტად საინტერესო და რაც ალბათ თითოეულ ჩვენგანს არაერთხელ შეხებია ეს შეხება ონლაინ ვაჭრობასთან დაკავშირებულ საკითხებს საქართველოს 64% შემთხვევაში სწორედ ონლაინ ვაჭრობასთან დაკავშირებული პრობლემური кейსები რომელიც განხილული იქნა კონკურენცია მოხარებელთა დაცვის სააგენტოს მიერ ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია მოხარებელი როდესაც ის გადაწყვეტილებას იღებს იყოს დარწმუნებული დაცულობის ნაწილში და ამ კუთხით მომართვიანობა სულ უფრო და უფრო მეტად იზრდება სააგენტოს მიმართებაში და ჩემს მიერ ნახსენები საწვავის და მედიკამენტების ბაზარი რომელიც ასევე გამოირჩეოდა კონკურენციის მნიშვნელოვანი ნაკლებობით გასულწლების განმავლობაში თუ შეიძლება შემდგომი სლაიდი რომ ნახოთ სადაც ძირითადი პრობლემური ნაწილი იყო სწორედ ცალკეული კომპანიების მიერ გადაწყვეტლების ერთპიროვნულად მიღება და მცირე კომპანიების არჩართულობა პროცესში. დღეს ხედავთ რომ იგივე საწვავის ბაზართან დაკავშირებით საქართველოს ძალიან ბევრი სხვა სხვა მცირე კომპანია და აღარ არის ვითარება, როდესაც პირობითად ხუთი კომპანია იღებს გადაწყვეტლებას, როგორც ეს ხდებოდა მაგალითად 2012-ამდე არსებულ 2012-ამდე პერიოდში, როცა ხუთი კომპანია იღებდა გადაწყვეტლებას ფასებთან დაკავშირებით ან ნებისმიერ სხვა ტიპის მოქმედებებთან დაკავშირებით, თუმცა მიუხედავად ამისა, მინდა ერთ რამეს მივაქციოთ ყურადღება, მიუხედავად ამისა, მუდმივად სფერო საჭიროებს სახელმწიფოს ხრიდან ჩართულობას და ეს არის სწორედ ის მაჩვენებელი, როგორც მოხდა ბოლო პერიოდის განმავლობაში დაჯარიმება და სანქცირება იმ კომპანიების, რომლებიც აქ არის წარმოდგენილი სახელმწიფოს ხრიდან, ანუ სახელმწიფოს ხრიდან მეთვალყურება მუდმივად არის ამ პროცესზე. ცხადია, დავები შეიძლება იყოს, რაც არის უკვე ჩვეულებრივად პროცესის ნაწილი და შეიძლება კიდევ ერთი ნაწილი, რომელიც შეეხება მედიკამენტების ბაზარს და ეს არის ბოლო სლაიდი ამასთან დაკავშირებით, მედიკამენტების ბაზართან დაკავშირებით ვითარება გვაქვს შემდეგი რომ არის ასევე რამოდენიმე კომპანია მედიკამენტების ბაზარზე ასევე იყო ვითარება, როდესაც გარკვეულ შემთხვევაში ფასის მიერ პრობლემები იყო, თუმცა კონკურენციის სააგენტოს მოკვლევის შემდგომ არამხოლოდ მოხდა დასანქცირება გარკვეულ ტიპის კომპანიებს, არამედ სამამისად შევიდა კიდეც საკანონმდებლო ცვლილება და დღეს ვიცით რომ მედიკამენტების ბაზარზე დრამატულად შეცვლილია ვითარება ფასის მიერ კონკურენციის ნაწილში და დაბალი ფასები ამ კუთხით არის უმეტესწილად გარანტირებული. თუმცა ამ საკითხებთან დაკავშირებით გასაგებია რომ საინტერესო იქნება საუბარი საქართველოს კონკურენციისა და მოხმარების ცვლილების დაცვის კენტოს ხელმძღვანელთან ბატონ ირაკლის ქვენასთან ბატონო ირაკლი მოგესალმებით მადლობას გიხდით სამადლოდ მოგზანებისათვის რთული საქმიანობაა მოკლედ ასე რომ ვთქვათ დაბზანდით მაგრამ აუცილებლად მინდა გკითხოთ მიმდინარე ტენდენციებზე რომელიც ჩვენ გვაქვს კვლავ ყოველას აღელვებს ვითარება მათ შორის საწვავის ბაზართან თუ მედიკამენტებთან დაკავშირებით ამ კუთხით რა ტენდენცია და ბოლო პერიოდის მაჩვენებლები როგორი გვაქვს მადლობა ბატონო გიორგი მოწვევისათვის ჩვენს მაყურებელს მივესალმები თქვენს აჩვენეთ ორი მთავარი საკითხი, რაც იყო გამორჩეული გასულ წელს. ორივე მიმართულებით აქტივობა ჩვენი მხრიდან გრძელდება. პირველ რიგში საწვავთან დაკავშირებით ჩვენ მოკვლევის დასრულების შემდეგ ბაზრის მონიტორინგი გავაგრძელეთ და სულ რამდენიმე დღის წინაც ჰქონდა შეფასებები 2024 წლის პირველი კვარტლის ვითარების შესახებ. ჩვენ ბოლო რამდენიმე კვირა ხედავთ რომ გარკვეული მაჩვენებლით საწოზე ფასი იზრდება, თუმცა ჩვენ უყურებთ ზრდის და ფასზე ზეგავლენის ფაქტორებს და დღეს შეგვიძლია ვთქვათ რომ განსხვავებით იმ პერიოდისგან, როდესაც ჩვენ სანქცირება გავაკეთეთ, სადაც დავინახეთ კოორდინირებული ქმედება, დღეს აბსოლუტურად ეს პროცესი სოფლიო ბაზარზე არსებული ვითარების გავლენით ხდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პოლიტიკური დაძაბულობის კერა არის მათ შორის ჩვენს რეგიონთან ძალიან ახლოს, ლოჯისტიკა გართულებულია მთლიანობაში, რაც აისახება საწარმოებში. კი და მივხვდეთ იმას, რომ კურსი ძალიან სტაბილური გვაქვს ბოლო პერიოდში, ეს სოფლიო ფასის გავლენა მნიშვნელოვანია. თუმცა ჩვენ უყურებთ კომპანიების ფასწარმოქმნის მთელ სტრუქტურას, თქვენც გქონდათ ადრე გადაცემაში, მათ შორის გონურული ვადის გათვალისწინებით იმპორტის ღირებულებას, იმპორტის ღირებულების სათანადო დროში ასახვას საცალო ფასზე, კომპანიების მარჟების ცვლილებას და დღეს ხედავთ რომ ფასები საკმაოდ მრავალფეროვანია, მათ შორის მსხვილ კომპანიებში
და დაახლოებით 40%-მდე მცირე კომპანიების წილი, რომელიც საინტერესო ანგარიში იყო თქვენი გამოქვეყნებული 2023 წლის, სადაც დეტალური გაშლა იყო, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე სპეკულაცია ამასთან დაკავშირებით, რომ აი რატომ არ ხდება ფასის გაიაფება. მე ვფიქრობ, თქვენ გამოიყენეთ შესაბამისი სანქციები, ხო მეტი ბერკეტი ამ შემთხვევაში რა შეიძლება ყოფილიყო გამოყენებული, სადაც ამის რისკი დაინახეთ, მაგრამ ამავდროულად არის რაღაცა გონივრული ფასი წარმოქმნა, ხო, რომელიც ოფიციალურად. კი, აი ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ მაგალითად იმპორტის ღირებულება იაფდება, ეს არ ისახება საცალო ფასზე და ხდება, ასე რომ ვთქვათ, ფასის შენარჩუნება გონივრული ვადის გასვლის შემდეგ, ეს არის პირველი ნიშანი, როდესაც უკვე ჩვენ შეიძლება უფრო სიღრმეებში წავიდეთ. და ეს ხო სწორედ 2022 წლის იმ პერიოდის 6-8 თვიანი პერიოდის შეფასების ნაწილი, სადაც ჩვენ დავინახეთ, ასე რომ ვთქვათ, ეს კოორდინებული ქმედება. თუმცა დღევანდელი ვითარებიდან და პირველი კვარტლის გამარვებით შემიძლია გითხრათ, რომ ვითარება აბსოლუტურად საბაზრო ფაქტორების გავლენით არის ჩამოყალიბებული და კონკურენციაც ამხრივ რეალურად არსებობს და წყაროები არ ცოტავერ დივერსიფიცირებული, ესეც მინდა ვთქვა. არაევროპული საწვავის წილი არის მნიშვნელოვნად შევცირებული და ევროპული საწვავის წილი არის გაზრდილი, ეს არის ბულგარეთი, რუმინეთი და რამდენიმე ევროპული ქვეყანა, საიდანაც ხდება, ასე რომ ვთქვათ, ანუ ის უპირატესობა, რაც ადრე ქონდა არაევროპულ საწვავს და კონკრეტულად რუსულ საწვავს, განსაკუთრებით დაახლოებით შეიძლება ითქვას, რომ თვითღირებულებაში რამდენიმე 10-15 თრიანი სხვაობაც კი იყო, ზოგიერთ შემთხვევაში ეს ყველა უპირატესობა აღარ არის, ამიტომ ეს დივერსიფიცირება პროცენტულ ჭრილშიც საკმაოდ ისე არის. კი, ამიტომ შეიძლება რომ იყო რომ აი ერთ ქვეყანას დამოკიდებულება მარტივია ძალიან კომპანიები, სადაც ნახულობენ იაფი საწვავის წყაროს, იმიტომ რომ ყველას მოთხოვნადი არის ბენზინ რეგულარი და იაფი საწვავი ჩვენი მოქალაქეების მხრიდან, სწორედ იქ ქვეყნიდან ხდება საწვავის იმპორტი და ამ შემთხვევაში ბულგარეთი, რუმინეთი არიან თავარი დივერსიფიცირების ნაწილი. აი ქვეყნები საიდან ჩემოდის ჩვენ თანაც. ევროკავშირის ქვეყნების შემთხვევაში მედიკამენტების ბაზარზე მინდა. კი, მედიკამენტებზე პროცესი ახლაც გრძელდება, ჩვენ ასე ვთქვი რამდენიმე ეტაპიანი საკითხი გვქონდა, აუცილებლად უნდა გავხსენო ჩვენს მიერ გაცემული 13 რეკომენდაცია, საიდანაც 8 შესრულებული და იმპლემენტირებულია და 1 შესრულების პროცესშია. განსაკუთრებით გამოყოფთი რეფერენტულ ფასებს და ჯენერიკული და ელექტრონული რეცეპტების დანერგვის მიმართულებას, რამაც მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა ბაზარზე და ინფლაციის მაჩვენებელი ჩვენ თუ დავინახავთ 2022-ის ბოლოდან 2024 წლის ბოლო ნაწილამდე, ეს ადღაც 13-დან 0.7-მდეა პროცენტული მაჩვენებელი შემცირებული და ამ შემცირებაში მნიშვნელოვანი როლი აქვს რიგ მედიკამენტებზე დრამატულად ფასების შემცირებას. ეს განაპირობა რეფერენტულმა ფასებმა და ეს განაპირობა პარალელური იმპორტის დაშვებამ თურქეთიდან. და ჩვენ რიგ მედიკამენტებზე ნახეთ, რომ 40-დან 70%-მდეც იყო გარკვეული შემცირების მიმართულებაც და ეს გავლენის ფაქტორებში კარგი პოზიტიური გავლენის მოხდენი იყო. თუმცა თვლით, რომ გამოწვევები რჩება და გამოწვევების რომ რჩება სწორედ ამის გამოა ეს ერთი მოკლევა, რომელიც ახლა მიმდინარეობს და ეს უკავშირდება მაღალ ფასნამატებს. კი, ამასთან მიდოდა მეკითხა ამ მოკლევაზე. ეს უკავშირდება ჩვენ რჩება რიგი მედიკამენტები, ან ყოველ შემთხვევაში ის მედიკამენტები, რომლებზეც ჯერ კიდევ არ ცელდება რეფერენტული ფასწარმოქმნა, თუმცა რეფერენტულ ფასწარმოქმნაშიც არის გარკვეული თემები, რაც აყურადღებოა, კონკრეტულად აზიურ და ევროპულ მედიკამენტებთან მიმართებაში და ამის მიმართულებით მიმდინარეობს დღეს მოკლევის პროცესი. ანუ მოქალაქემ მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტულ მედიკამენტებზე ეს გაიაფების ტენდენცია კარგად იგრძნოს. თუ ეხა რეცეპტის გამომწერი პირობითად თუ წერდა ერთ მედიკამენტს და იმ გაიაფებულ მედიკამენტთან ერთად დაამატებს დღეს ორს, ეს მის საბოლოო გადახდის თანხას არ ამცირებს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად ვიცოდეთ, სად ხდება მსგავსი შემთხვევები და რა არის მაღალი ფასნამატების წარმოქმნის მიზეზები. და სწორედ ეხა 18 მედიკამენტზე, 14 მედიკამენტზე ვოდი შეხთი, 8 კომპანიის შემთხვევაში ვაკეთებთ ამ მოკლევის პროცესს, დაახლოებით 300-დან 300%-მდეა მარჟები. ეს 300%-იანი მარჟა, ნუ ეს თუ ხა კომპანია დომინანტი არ არის ამ კონკრეტული მედიკამენტების ბაზარზე, ბუნებრივია და ეს არ არის პრობლემა, მაგრამ ჩვენ იდენტიფიცირებული ვქვა სწორედ 8 დომინანტი კომპანია კონკრეტული მედიკამენტების ბაზარზე და საკმაოდ მოთხოვნადი მედიკამენტებია. ამიტომ ჩვენ დაველოდოთ წლის ბოლოს, ჩვენ გვექნება ალბათ საკმაოდ საინტერესო ახსნა ამ პროცესის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ხა აქ არ არის აუცილებელი რომ მაინდამაინც
სანქციები არის გადამწყვეტი, არა აქ თავარი პროცესი აიხსნას და სწორი რეკომენდაციები დაედოს. იმედია პროცესშიც ასე ვთქვათ რაღაცა რეაგირება მათი მხრიდანაც კომპანიების მხრიდანაც გულის. კი, კომპანიებთან აქტიური კომუნიკაცია და ეს პროცესი მიმდინარეობს დღეს. კი ბატონო, ბოლოს აუცილებლად მინდა გითხოთ მონხმარებლის დაცვის ნაწილში, უფლებების დაცვის ნაწილში განსაკუთრებით არა ერთი ცნობილი კომპანია მაჩვენებს ონლაინ ვაჭრობის მიმართულებით ნახე მე თქვენს ანგარიშში რომელიც იყო. კი, ანუ შარშან თუ დაახლოებით 700 საქმეზე მეტი და განაცხადი შემოვიდა. დღეს დღევანდელი მდგომარეობით პირველ სამთვეში ამ დაახლოებით ამის ნახევარია უკვე შემოსული. ეს ნიშნავს, რომ ჩვენმა მოქალაქებმა მეტი იციან საკუთარი უფლებების შესახებ და ძალიან გაზრდილია მომართვიანობა. სექტორები მრავალმხრივია, თქვენც ნახეთ, რომ ონლაინ ვაჭრობა ლიდერებშია. ძალიან ისეთი ოპერატორები. საბითუმო და საცალო ვაჭრობა ლიდერებშია, ტანსაცმელი განსაკუთრებით და ტექნიკის მიმართულება. და რაც ყველაზე მთავარია, აი თქვენ ციფრიც ჰქონდათ ჩვენი მოყვანილი, ეს არის პირდაპირ სარგებელი, რაც მიიღეს ჩვენ მომოქალაქეებმა ამ ჩვენი ჩართულობით, ეს არის 500,000 ლარზე მეტი სარგებელი, როდესაც კომპანიებმა ეს თანხა ანაზღაურეს, უკან დააბრუნეს, ან შეაკეთეს და ესე შემდეგ. და ეს პროცესი გრძელდება და ჩვენ წელსაც ახლა არაერთ ცნობილ საქმეს განვიხილავთ და სწორი სტანდარტების დამკვიდრებით ვფიქრობთ, რომ მომხმარებლისთვის ბევრად უფრო მეტი საგარანტიო სისტემები შევქმნათ და ეს პროცესი წინ მიდის. კი ბატონო, შეუძლებელი არ გიგულ შემატკივროთ გამონდარ ექნა რომ ფასები და მომხმარებლის უფლებები თვითონ ჩვენ გასა. კი ბატონო, ჩვენთანგან მომხმარებლები ვართ, ამიტომ ჩვენ ზადავართ რომ ყველა საკითხი აქტიურ რეჟიმში განვიხილოთ. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ბიზნეს ინსაიდერი ორშაბათს დაბრუნდება. ბიზნეს ინსაიდერს წარმოგიდგენთ თეგეტა.